ბორჯომის ცენტრალურ პარკთან მდებარე მინერალური წყლის ჭაბურღილთან მისასვლელი გზა 5 წელზე მეტი ამორტიზირებულია. კედელზე გამოკრულია აბრა, სადაც წერია, რომ სააქციო საზოგადოება ბორჯომის წყლები დაზიანებული გზის გამო პასუხისმგებლობას იხსნის. დამსვენებლები ამბობენ, რომ ადგილობრივმა ხელისუფლებამ ჭაბურღილის რეაბილიტაციისთვის თანხები დაუყოვნებლივ უნდა გამოყოს. ჭაბურღილთან მისასვლელი გზა არის მეწესრიგებელი, საკეთილია დაკულ ადგილებზე, შეიძლება დაზიანდეს ადამიანი. იქ გზა არ გაკეთდება, წყალი უნდა წამოვიყვანოთ ნორმალურ ადგილას, სადაც მისაწვდომი იქნება ხელმისაწვდომი მოქალაქისათვის, მივიდეს და თანამედროვე დონეზე დაჯდეს, დაავსოს. ეს იქნება სახელმწიფო მიწაზე სასტუმროს წინ. წინ მოსახლეობა გადავა, აქ თქვენი ცით უკვე პროექტი ორი ხიდის მშენებლობა მიმდინარეობს. ორი თანამედროვე ტიპის ხიდის და მოსახლეობას ექნება საშუალება ასევე შემოსულ ტურისტებს გადავიდნენ ამ ხიდებზე და მიიღონ ეს სასმელი თვალი.